2020 წლის სასწავლო პროცესი 15 იანვარს განახლდება. ფოთის რესურს ცენტრის უფროსის გოჩა ქორქიას თქმით, გრიპის ვირუსთან დაკავშირებით საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრისა და დაავადებათა კონტროლის შესაბამისი სამსახურის სპეციალური მიმართვაა საჭირო, რაც ამ დროისთვის არ ფიქსირდება და აღნიშნული სამსახურების წავლის გადადების აუცილებლობას ვერ ხედავენ. Ახალი 2020 წელი მინდა მივულოცო ჩვენი ქალაქის მოსწავლეებს, მათ მშობლებს, პედაგოგებს, წარმატებული და მშვიდობიანი წელი მინდა უსურვო მათ. როგორც მოიხსენებათ, 2019-20 სასწავლო წლის პირველი სემესტრი დასრულდა 27 დეკემბერს. საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის ბრძანების შესაბამისად ზამთრის არდადეგები მოსწავლეებისათვის გაგრძელდება 2020 წლის 14 იანვრის ჩათვლით, ხოლო უკვე მეორე სემესტრი განახლდება 4 შაბათიდან 15 იანვრიდან. Sasalu procesis datsqebis gadadebisatvis საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეროვნული ცენტრისა და დაავადებათა კონტროლის შესაბამისი სამსახურის სპეციალური მიმართვა უნდა არსებობდეს. ამ დროისათვის მსგავსი მიმართვა რეკომენდაციის სახით არ გაუკეთებია აღნიშნულ სამსახურს. მით უფრო, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეროვნული ცენტრი და დაავადებათა კონტროლის სამსახური ვერ ხედავს აუცილებლობას გრიპის ვირუსის გამო საჯარო სკოლებში სასწავლო პროცესის გახანგრძლივების რეკომენდაციით მიმართოს განათლების სამინისტროს. 2019-2020 წლის პირველი სემესტრი 27 დეკემბერს დასრულდა და 15 იანვარს გაგრძელდება.